ჭინჭარი გაგინახელდება, ჭინჭრის გადასახადი, ჭინჭრის ფასი გაგინახელდება. ო, 100% ამ მიგეუბნები. ჭინჭრის გადასახადი გაგინახელდება. გაზის გადასახადი გაგინახელდება. ჩემის გადასახადი, შენიცი რომ სალიარკას რო ასხავ იმაში რა ქვია, ინდაურ მავალში. ყველა ლარი იქიდან რო საკაშვილი ჯიბეში მიდის, იცი შენ? მე ყველა ინდაურებს, თითო სოფელს, თქვენ სოფელს დაგირიგებს იმას რა ქვია. თითო მილიონი, თითო ფაბრიკა, თითო ქარხანა გეკრიბოთ ყველგან ყველაზე. სამოაქეთ გავიარეთ, სამოდი. აბა, ამიტომ აუცილებლად უნდა მისცე ოცნება ხმა, ქართულ ოცნება. იმიტომ რომ სხვა საშველი, აბა რა გინდა? ის სიცხლიანი სააკაშვილი გინდა მოიყვანო კიდე რა. ის სიცხლიანი ცხრა წელი დაგავიწყდა რა დღეში იყავი. ერთი ინდაური რო არ ყოფნიდა ერთ ჭამაზე დაგავიწყდა? კიდე მაგას გინდათ მიცეთ ხმა? ამ სიცხლის თქვენ ნაციონალეს? ამიტომ კარგად დაფიქრდი და იგი მე შეიძლება კარგად დაფიქრდი. სამოდი ახეთ გავიწეიდი, სამო გავიაროთ. სამო გავიდეთ მოწიოთი, სამო. აი ესე ძმაო, თუ გინდა ნორმალური ცხოვრება, ქართულ ოცნებას უნდა მიცეთ ხმა. მოგიკვდეს ჩემი თავი, საკელკიც გექნება მთელი ის საარჩევნო პერიოდი. მე სულ საკელკს არ მოგაკლენ ქართული ოცნება შენ რა. და შენ ცოლსაც ეგერე.